დინამოსის ისტორიული გამარჯვების ეს 42 წლიანი ეპოქა დღეს ერთი ხელის მოსმით ირაკლი კობახიძემ შეცვალა. ლეგენდარული კლუბის ისტორიაში როგორც ჩანს ახალი ეტაპი იწყება. დინამო ახლა სულ სხვა. არა სპორტული მიზეზით გახდა განსჯის საგანი და თანაც არა გულშემატკივრების, არამედ უმაღლეს სახელისუფლებო დონეზე. რამდენიმე დღის წინაც თბილისის დინამოს სახელით რაშუაში თბილისის დინამო გაავრცელეს პოლიტიკური განცხადება და გააპროტესტეს გამჭრულობის შესახებ კანონის. ეს არის მთავარი მიზეზი, რომლის შესახებაც დღეს პრემიერმა მთავრობის ხდომაზე ილაპარაკა. რუსული კანონის წინააღმდეგ მიმდინარე რამდენიმე დღიანი პროტესტის ფონზე ირაკლი კობახიძისთვის როგორც ჩანს მიუღებელია საზოგადოებისთვის ავტორიტეტული პირებისა და ორგანიზაციების პოზიციებიც, რომლებიც არ ემხრობიან კანონის მიღებას. დინამოზე თავდასხმის მთავარ ობიექტად კი პრემიერმა მისი პრეზიდენტი ბიზნესმენი რომან ფიფია გამოიყენა. როგორც ფეხბურთში ერგოა, ის ერგოა როგორც ჩანს პოლიტიკაში თბილისის დინამოს მფლობელი. Ну это сейчас полагаю, гидартхол гаймере фин политикис გამოლენება, რომელიც ქონდა ძინა ხელისუფლებას და რომელმაც მიიყვანა ჩვენი სპორტი, ფეხბურთი სპორტი ზოგადად წარუმატებლობამდე და ჩვენ დაგვჭირდა წლები იმისათვის, რომ მაშინ სპორტისტის მიღენებული ზიანი გამოგესწორებინა და მისულიყავით იმ უნიკალურ წარმატებამდე, რომელიც ჩვენ სპორტს აქვს ყველა სახეობაში დღევანდელ დღეს. დინამოს პრეზიდენტმა პრემიერს წერილობით უპასუხა, რომ ამფიფიას მიაჩნია, რომ თავდასხმა კლუბის მკაფი ოპოზიციის გამო განხორციელდა, რადგან ის ყველა ეროვნული ტრაგიკული თარიღის აღსანიშნავად, რომელთა მიზეზიც უმეტესად რუსული ოკუპაცია, ერთიანობით გამოხატავს პოზიციას. ფიფია კლუბის მიერ მიღწეულ შედეგებზეც ლაპარაკობს, რომელთა შორისაც ეროვნული ნაკრების უკვე კარგად ცნობილი ფეხბურთელების წარმატება და კლუბის ინფრასტრუქტურული განვითარება. დინამო თბილისი არის სახალხო კლუბი, რომელიც მუდმივად გას ქართულ ხალხთან ერთად ყველა იმ ღირებულების თუ იდეის ადარაჯოზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის სიმტკიცის და ერთიანობის იდეის საფუძველია. ჩვენი დამოკიდებულება და პატივისცემა გამოხატულია 9 აპრილის იუნკერების ხსენების, აგვისტოს ომისა თუ სოხუმის დაცემის დღეს ფეხბურთელებისა და მთელი კლუბის სახელით შესაბამის ცერემონიებში მონაწილეობაში. ჩვენ ასევე ერთგულად და ერთულოვნად ვუჭერთ მხარს ჩვენი ქვეყნის ევროპულ არჩევანს, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით არის გამტკიცებული. ჩვენ გუნდის მიერ გაწეული სამუშაო უკვე ისტორიის ნაწილია, რომელიც ეროვნული თუ ასაკობრივი ნაკრებების შედეგებთან უამრავი ვარსკვლავისთვის გზის გაყალბასთან ასოცირდება და მათი განცალკევება და ერთმანეთთან დაშორება ვერ მოხერხდება. დინამო თბილისის მმართველობის 15 წლის თავზე 60 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია, მათ შორის 20 მილიონი ლარის ბიუჯეტში გადასახადების სახით გადახდა და გაწეული შრომა არც ერთი წამით არ მინანია და ამაყივარ ყველა იმ მიღწევით, რომლებსაც წინააღმდეგობების თუ პრობლემური სიტუაციების მიუხედავად ერთად შევძელით. მისი ასეთი შეფასება შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ არასაკმარისი ინფორმაციით ახსნა. კობახიძის გაღიზიანების მთავარი საბაბი რუსული კანონის განხილვის დაწყების პარალელურად დინამოს საჯარო განცხადება გახდა. მაშინ თქვა მეიყო, რომ საქართველოს მომავალი მხოლოდ ევროპულია და ქვეყნის ევროპული მომავალი ეროვნული არჩევანია. ევროპის ჩემპიონატზე ნაკრების გასვლის შემდეგ ფეხბურთელების მიმართ საზოგადოებების ნდობა და აღფრთოვანება კი იმდენად გაიზარდა, რომ მათ ყველა განსხვავებულ აზრს ხელისუფლება როგორც ჩანს სახიფათოდ აღიქვამს. არის თუ არა ეს სპორტსმენების ცენზურის მცდელობა? ქართული ოცნების ხელისუფლება ახლა ავითარებს აზრს, რომ სპორტული მიღწევები მათი მართლობის დროს გაორმაგდა, რაც მათივე პოლიტიკის შედეგია. წინა ხელისუფლება კი სპორტსმენებს პოლიტიკური ნიშნით სადამსჯელო ინსტრუმენტად იყენებდა. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში სპორტის პოლიტიკა არის სწორად წარმართული, ვიდრე ეს იყო მანამდე, და მანამდე თუ მაინდამაინც ჩამა ჯინდებით გავიხსენო რა იყო მანამდე, მაგალითად ვიხსენებ იმას, ვიხსენ სტატისტიკა და ეს არის შედარების მაგალითები, რომ წინა პერიოდში ჩვენ გვახსოვს, როდესაც ვიყავით ოპოზიციაში, რომ სპორტის სამინისტრო და სპორტის მინისტრი სპორტის სამინისტროს იყენებდა ოპოზიციის საცემად ან დასაჩაგრად. დინამოს კრიტიკის ფონზე სპორტსმენების მომადლიერებას პრემიერი ახალი პროექტებით ცდილობს. დღეს ირაკლი კობახიძემ 70,000 გულშემატკივარზე გათვლილი სტადიონის აშენება დაანონსა. მისი თქმით, სტადიონი ბრიტანული სტანდარტის იქნება და აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე აშენდება. კიდევ ერთი დაპირება ირაკლი კობახიძისგან იყო, რომ ხელისუფლება აპირებს შეიტანოს განაცხადი 2028 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობაზე. ამის საპასუხოდ სპორტის სფეროში მომუშავე ადამიანებს ახსენდებათ ზუგდიდი სტადიონი, რომელიც წლებია შენდება, თუმცა ამ დრომდე საძოვრებად არის ქცეული. ასევე ფოთის სტადიონი, რომლის აშენებაც დაანონსებული გრანდიოზული პროექტის ფონზე ასევე წლების განმავლობაშია გაწელილი.
Specialistები პრემიერში ახსენებენ, რომ ქართული ფეხბურთის წარმატება მას შემდეგ დაიწყო, რაც ფეხბურთელებმა ევროპაში დაიწყეს თამაში. ასევე დინამოსა და რომან ფიფიას მიმართ სპორტული პრეტენზიების არსებობის მიუხედავად, მათთვის გაუგებარია, რატომ გახდა კობახიძის უკმაყოფილების მიზეზი ევროპული პერსპექტივის მხარდამჭერი განცხადება. რომან ფიფიას და დინამო თბილისის დამუნათება იმის გამო, რა განცხადებაც მათ გაავრცელეს, არის აბსოლუტურად მიუღებელი, იმიტომ რომ იმ განცხადებაში ხაზგასმული იყო, რომ ისევე როგორც მთელი ქვეყნის კურსი უნდა იყოს ევროპისკენ, ასევე ბუნებრივია დინამო თბილისის კურსიც, როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი სახის, უნდა იყოს ევროპისკენ და არის კიდეც. ჩვენი წარმატება ზუსტად იქიდან წარმოიშვა, როცა ჩვენი ფეხბურთელები, ჩვენი ბიჭები დაიწყენ ევროპაში თამაში. ჩვენ ბევრი წელი თამაშობდით რუსულ ბაზარზე, რუსული ბაზარი იყო ჩვენი მთავარი, ისა იცით ჩვენი ხუჭა, რომელიც რუბინში იყო წირვალი ფეხბურთელი, მაგრამ ნაპოლიში გახდა კვარადონა. ხო, ასე ვთქვათ, კვარადონა გახდა და სხვა ბევრი, იგივე მამარდაშვილი და რაღაცები, იმიტომ რომ ჩვენთვის გაიხსნა ევროპული კარი. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სპეციალისტები მიუთითებენ, აეროპორტთან გრანდიოზული სტადიონის აშენების გამოწვევებია. თავის დროზე ვაზიანის სამხედრო ბაზასთან ახალი აეროპორტის აშენების შესახებ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ, სპეციალისტები ამბობენ, რომ ასეთი მონაცემების ბაზასთან სამოქალაქო ინფრასტრუქტურის აშენება მნიშვნელოვნად შეასუსტებდა სამხედრო პოტენციალს. თუმცა, მთავარი საკითხი ახლა არის, რა მოხდება, როცა აეროპორტთან ერთად ბაზასთან მრავალათასიანი სტადიონიც აშენდება.